მანამდე კი განცხადება გაკეთდა ნაციონალურ მოძრაობაში, ნაციონალურ მოძრაობამ არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს არყიდებას მიერ მომზადებული კლიპის ტელეკომპანია მეცხრეარსზე განთავსებაზე უარი მიიღო. ამის შესახებ განცხადება ნაციონალების სპიკერმა ჩიორა თაქთაქიშვილმა გააკეთა. მის თქმით, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამოეხმაურა არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს არყიდებას წინადადებას და გადაწყვიტა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელით მეცხრეარსზე განეთავსებინა ამ ორგანიზაციის მიერ მომზადებული რგოლი. ჩვენთვის გასაკვირი იყო, როდესაც მეცხრეარმა უარი განაცხადა იმ ვიდეო რგოლების განთავსებაზე, რომელშიც კრიტიკული პოზიცია იყო დაფიქსირებული მისი მთავარი მფლობელის, დამფინანსებლის ივანიშვილის მიმართ. რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ერთადერთი მიზეზი იმისა, თუ რატომ არ განათავსა მეცხრეარმა თავის ეთერში ჩვენს მიერ წარდგენილი ვიდეოკლიპი, გახლდათ ის, რომ ეს ვიდეოკლიპი კრიტიკულად აფასებდა მის მფლობელს. ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის მზად აიტანოს ქვეყანაში თავისუფალი მედია.